ეს ძალიან სერიოზული ცეცხლთან თამაშია. უბრალოდ არც იმდენად ძლიერია და არც იმდენი შესაძლებლობა აქვს ქართულ ოცნებას, რომ რეალურად პირდაპირ აქ საბოლოო ჯამში დაამკვიდროს საოკუპაციო რეჟიმი რუსეთის სახით. 2022 წლიდან სრულმასშტაბიანი აგრესიის დაწყებიდან ყველა სამიზნე ლეგიტიმურია უკრაინელებისთვის, ყველა სამიზნე ლეგიტიმურია, საიდანაც მომდინარეობს რეალურად საფრთხე, ძალიან მკაცრი რუსული კონტროლი, რუსული ინსტრუქციის საფუძველზე გაცემული იყო ბრძანება და გადაეცა, შეტანილი იქნა ეს ძალიან კარგად ესმით ქართულ ოცნებაშიც რომელი კანონები და რომელი სანქციები და რომელი პუნქტები დაარღვიეს კონკრეტულად. სიმართლე გითხრათ, მე არ ვიცი აპირებს თუ არა ირაკლი მესამე, ასე დავარქვევ თქვენის ნებართ. ირაკლი კობახიძეს, თუმცა რასაკვირველია, ბევრი უკლია ირაკლი მეორემდეც კი. აპირებს თუ არა ბიზინა ივანიშვილი, მოკლედ გეორგიევსკის ტრაქტატი არასწორი სიტყვა. ახალი რაღაც სახელმწიფოთა შორისი ხელშეკრულების გაფორმებას რუსეთის იმპერიასთან. თუმცა თუ ვინმე ამას იტყვის, თუ ვინმე ამას იფიქრებს, ლეგიტიმური სიტყვა ან ფიქრი იქნება ყოველ შემთხვევაში ის რაც ჩაიდინან, რაც გააკეთა საქართველოს ხელისუფლებამ ბოლო რამდენიმე დღეა რასაც აკეთებს, ეს ანუ ამბობს იმას, რომ გეორგიევსკის ტრაქტატი, რომელიც კატასტროფა იყო ჩვენთვის, იყო ჩვენი გადარჩენის საფუძველი. ამ თემაზე მე ნაკლებად ვისაუბრებ ალექსი პეტრიაშვილთან, გულახდილად გეტყვით, რომ არ მეთქვა, არ აღმენიშნა, ალბათ მაინც არ იქნებოდა სწორი. ალექსი პეტრიაშვილია ჩემი სტუმარი, რომელთანაც ძირითადად განვიხილავ უკრაინაში მიმდინარე პროცესებს, მოგეხსალმებით, ბატონო ალექსი, ბუკა მოგესალმები. რა ხდება ახლა უკრაინაში, იმიტომ რომ ჩვენ ბოლო დღეებია, კი არა, ბოლო თვეებია, მაგრამ ბოლო 2-3 დღეა კიდევ უფრო საოცარი ამბები გვესმის. მაგალითად, ამბავი ნოვოროსიისკში მომხდარი, რა მოხდა? აი გუშინ წინ უკრაინაში და მე უფრო ზოგად კონტექსტში შევაფასოთ მოვლენები ამ არაჩვეულებრივ ქვეყანაში, რომელიც მეც მინდა აუცილებლად შევეხო იმ კონტექსტში ზუსტად ეს რა თქმა უნდა საბოლოო ჯამში სპეკულაცია არც თუ უსაფუძვლო თვითონ ამის საფუძველს ქართული ოცნება იძლევა, მაგრამ მე მინდა გითხრათ და მინდა ყველა მიცოდეს, რომ რაიმე ტიპის, აი ნებისმიერი ტიპის შეთანხმება პუტინის რეჟიმთან, ნებისმიერი ხელშეკრულების გაფორმება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის გარეშე, აფხაზეთის და ცხინვალის სამაჩაბლოს აღიარების უკან წაღების გარეშე, მათი ბაზების გაყვანის გარეშე წარმოუდგენელია რეალურად და მინდა გითხრა, რომ დამღუპელი იქნება თავად ქართული ოცნებისთვისაც. მე არ მგონია, რომ მიუხედავად იმისა, რა ფორმაშია დღეს და რამდენად წვავე და მძაფრად რეაგირებს ქართული საზოგადოება, არ მგონია, რომ ვინმე ასე გაატაროს არ გულისხმობ მხოლოდ ოპოზიციურად განწყობილს გაცილებით უფრო დიდ ადამიანების რაოდენობაზეა და გაცილებით უფრო დიდ ფართო საზოგადოებაზე არის საუბარი რეალურად და ეს ძალიან სერიოზული ცეცხლთან თამაშია. თუმცა ეს განცხადება ბუნებრივია, გვაფიქრებინებს ქმნის იმის საფუძველს, რომ ვიფიქროთ, რომ აი წვალობს ოცნება რაღაცა ამ მიმართულებით სულ ცდილობს, რომ რაღაცა რუსეთს რაღაცა დამატებითი მისკენ კიდევ ნაბიჯები გადადგას. ძალიან მაღალი ალბათობით ამის მოთხოვნა და საკითხი დაყენებულია სწორედ მოსკოვიდან
და შესაბამისად ეს ინსტრუქცია უნდა შეასრულოს უბრალოდ არც იმდენად ძლიერია და არც იმდენი შესაძლებლობა აქვს ქართულ ოცნებას რომ რეალურად პირდაპირ აქ ეს საბოლოო ჯამში დაამკვიდროს საოკუპაციო რეჟიმი რუსეთის სახით. გადაცემის პარტნიორია Coca-Cola. რაც შეეხება უკრაინას, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უნდა აღინიშნოს ეს სხვათა შორის სიჩუმის რეჟიმის ეფექტი. უკრაინელებს ბუნებრივია ეს 26 დასახლება ფრონტის ხაზზე გულისხმობ პირველ რიგში. ერთ დღეში და ერთ დღე-ღამეში არ გაუთავისუფლებიათ. ეს არის დონეცკის, ზაპოროჟიის და დნეპროპეტროვსკის რეგიონებში 26 დასახლება ჯამში 745 კვადრატული კილომეტრი, ვიდრე არ გაწმინდეს, ვიდრე არ დამკვიდრდნენ და არ გაასუფთავეს რუსი ოკუპანტებისგან. სრულად ეს ოპერაცია მიმდინარეობდა და აი აქ უკვე ძალიან კარგად გამოიკვეთა კოორდინირებული მუშაობა, ბრძოლა ფრონტებზე, ფრონტის ხაზზე სხვადასხვა სამხედრო შენაერთების და დაჯგუფებების, რომლებიც ასე წარმატებით იბრძვიან. უკრაინელი სამხედრო ექსპერტები, საერთაშორისო სამხედრო ექსპერტები და სხვათა შორის თავად რუსი ზედბლოგერებიც ვარაუდობენ, რომ ლიმანის მიმართულებითაც შეიძლება მალე ვიხილოთ მსგავსი სიჩუმის რეჟიმიდან სიახლეებზე გადასვლის ამბავი. იმიტომ რომ ერთ დეტალსაც ვიტყვი, ეს რუსული მცდელობა იმისა ეს დროშის ჩარჭობის კადრების გადაღების მცდელობა რომ აამონ და ასე ამუნონ თავის დიქტატორს პუტინს რომ უპატაკონ რომ აი ეს ავიღეთ ეს სოფლები და ავიღეთ ეს ამხელა რეგიონები და აი სადაც არის დონეცკის რეგიონს მთლიანად გავათავისუფლებთ მათ ჯერ კიდევ არ აქვს ლუჰანსკის რეგიონი ბოლომდე ესე ვთქვათ ოკუპირებული და დონეცკი არამედ ლუჰანსკიც კი არა თუ დონეცკი და აღარ ვსაუბრობ უკვე ზაპოროჟიეზე და აღარ ვსაუბრობ უკვე დნეპროპეტროვსკი და სუმის ოლქებზე და ხერსონზე რა თქმა უნდა მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ამ გემების დაზიანებამ და ძალიან მნიშვნელოვანი დარტყმა მიაყენეს ნოვოროსიისკში გემების დაზიანებას ერთის მხრივ თავი რომ დავანებოთ ერთი წუთით ნოვოროსიისკში გადაიმალენ სევასტოპოლიდან რუსები გადაიყვანეს გემები აზოვის ზღვიდანაც გადაიყვანეს ეს გემები და იქ დაცულად გრძნობდნენ და მათი ესე ვთქვათ წამყვანი სიკვდილის ფრეგატები რომლებიც ბალისტიკურ რაკეტებს ესვრიან უკრაინის მშვიდობიან მოქალაქეებს ხო დღის განმავლობაში ორჯერ მიიტანეს დარტყმა ოდესის მიმდებარედ სამოქალაქო მატარებელზე მათ სხვა არაფერი შეუძლიათ სხვა არაფერი რესურსი არ აქვს გარდა საცხოვრებელი სახლების სამოქალაქო ინფრასტრუქტურის დაბომბვის და სწორედ აი ეს ორი ფრეგატი ნახიმოვი და მაკაროვი უკაცრავად და ესენი ადმირალი მაკაროვი და ადმირალი ესენი იქნა დაზიანებული ის მათთან ერთად კიდევ ორი რაკეტის მატარებელი ანუ რაკეტებს რომელიც უშვებს უკრაინის მიმართულებით ორი მომცრო ზომის სამხედრო გემი იქნა დაზიანებული პლუს აი ამ მინდა რომ ეს ინფორმაცია დღის განმავლობაში დაიკარგა და ნოვოროსიისკში ხორბლის მთავარი გადამამუშავებელი და უზარმაზარი რეზერვუარი ქვია ხო მაგას დიახ იქნა სერიოზულად დაზიანებული ეს ერთი მეორე ასევე ნავთობის გადამამუშავებელი
საწარმო და შესაბამისად ნავთობის რეზერვუარი იგივე ნოვოროსისკის ტერიტორიაზე საოცარი დილა გაქენდა მართლა ნოვოროსისკში და პლუს ამას ორსკში იმდენად დიდი იყო ზიანი რომ თავად ორენბურგის გუბერნატორმაც აღნიშნა რომ ამის აღდგენა გაჩერებულია სრულად და ამის აღდგენას დაჭირდება და სულ მცირე ნახევარი წელიო. რუსი ეკონომისტების შეფასებით მხოლოდ 20%-იანი რესურსი აქვს დარჩენილი ნავთობგადამამუშავებელი ქარხნების, რაც ნიშნავს იმას, რომ ყველაფერს კატასტროფული მდგომარეობა აქვს. ავია საწვავის მიწოდების თვალსაზრისით რუსეთმა დაწია ხარისხი ბენზინის ევრო 2-ის სტანდარტის ბენზინს მოიხმარენ და ის აუცილებლად ჩინურმა მანქანებმაც და მათმა ესე ვთქვათ მალფუჭებადობამაც 6-ჯერ იმატა და ხარისხობრივად გაიზარდა ამ ესე ვთქვათ მოსაკლისება ბენზინის მოსკოვში, პეტერბურგში, დიდ ქალაქებში ყველგან. უკვე ყოველდღიურობა თუმცა ინდოეთიდან მიიღეს ეხლა დიდი ტანკერი. ეხლა ინდოეთიდან ნავთობი დატვირთული დიდი ტანკერი მიიღეს თუ დიახ. 42 ბენზინი შეისყიდა ინდოეთისგან ძალიან ბევრ რამეზე მეტყველებს ირაკლი ძალიან ბევრ რამეზე ადრე თუ რუსეთი იყო ერთი დიდი ბენზინგასამართი სადგური ჩინეთისთვის ახლა ბენზინგასამართი სადგურიც კი ვეღარ არის ამ ესე ვთქვათ სტატუსსაც კი ვეღარ ინარჩუნებს და ის ასე ხელგაწვდილი მათხოვრობს რომ რამენაირად შეისყიდოს ბენზინი ინდოეთიდან ნამდვილადაცია ბატონო ალექსი ერთი კითხვა ამასთან კავშირში მყოფი აი ამასობაში პარალელურად ჩდება ინფორმაცია საქართველოზე მინდა გადმოვიდე 5-10 წუთით მაინც რომ საქართველოს თბილისის მიერ კონტროლირებადი ტერიტორიიდან გადავიდა დაახლოებით 120-130-140 დიდი რაოდენობით 3000 ტონაზეა ლაპარაკი აფხაზეთისთვის დიდი რაოდენობით საწვავი აფხაზეთის ტერიტორიაზე ენგურის ხიდის გავლით. როდესაც ხედავ იმას რომ უკრაინა ყოველ უხეშად რა საკვირველია ვუტრირებ ყოველ 15 ლიტრა ბენზინი სადაც იწყვება იმ ნავთობგადამამუშავებელ ქარხანას თუ საწვავით ბენზოგასამართ სადგურს დაასდევს. ამის გაკეთება რამდენად პოლიტიკური თვალსაზრისით, ან გეოსტრატეგიული თვალსაზრისით, უსაფრთხოების თვალსაზრისით, რამდენად სწორი იყო. აქ აღარ ვლაპარაკობ იმაზე, რომ როსნეფტია ჩართული რაღაც კომპანია, რომელიც რეგისტრირებული არის საქართველოში, მაგრამ ბრუნვა აქვს ვუტრირებისეულ რაღაც 500 წლის განმავლობა. ეს გასაგებია, მაგრამ ამით ხომ რეალურად საქართველოს მიეხმარა რუსეთის მანქანას არსებულს აფხაზეთის ოკუპირებულ აფხაზეთში. და ეს შეიძლება თუ არა ასეც ითარგმნოს ან ამ განცხადების გაკეთების უფლება გვაქვს თუ არა რომ ლეგიტიმური სამიზნე ხდება რუსეთის ბაზები უკრაინისათვის უკვე ახლა მით უმეტეს. როდესაც ამგვარი მე ვფიქრობ რომ 2022 წლიდან სრულმასშტაბიანი აგრესიის დაწყებიდან ყველა სამიზნე ლეგიტიმურია უკრაინელებისთვის ყველა სამიზნე ლეგიტიმურია საიდანაც მომდინარეობს რეალურად საფრთხე და საიდანაც თუნდაც არ მომდინარეობდეს კონკრეტულად საფრთხე ეს არის სამხედრო ინფრასტრუქტურა და სრულიად ლეგიტიმურია რომ მასზე უკრაინელებმა განახორციელონ დარტყმები. მე ესე არ გამომარტივებდი საერთაშორისო სანქციების საკითხს სანქცირებული როსნეფტის საკითხს და ასევე საქართველოს კანონმდებლობის დარღვევის საკითხსაც ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ. და აქვე თქვენს სიტყვების დასტურად აქვე ვიტყვი რა თქმა უნდა რომ მორალურადაც პოლიტიკურადაც
ეს იყო ძალიან სერიოზული ესეთი ნეგატიური, მხოლოდ ამის სიტყვით არ მინდა შემოვიფარგლოთ, ძალიან ესეთი მძიმე აქტი ქართული ოცნების მხრიდან. ბიზნესმა შეიტანა ღიმილის მომგვრელია ხა, როდესაც ბიზნესისკენ თუ რაც ქვია იმ კომპანიას იშვერს ხელს ქართული ოცნება, როდესაც მართლაც შიტი ვერ გაჭაჭანდება, კვამლი ვერ ამოაყერსად და ლიტრი არ დაიქცევა არსად მათი ნებართვის გარეშე. ხო? შესაბამისად, ამას მოყვება რეაქციები, მოყვება ძალიან სერიოზული რეაქციები, მე დარწმუნებული ვარ და არ ვიცით, ესეთი მამაღალი ვარაუდის გამოთქმა იქნება, რამდენად ის ბენზინი სრულად დარჩა აფხაზეთის ტერიტორიაზე, იყო მარტო როსნეფტის ყოფილი დირექტორის მფლობელობაში მყოფი კომპანიის ბენზინ გასამართ სადგურებში ჩასხმული თუ მოხმარდა იგივე რუსულ სამხედრო ბაზას და ინფრასტრუქტურას აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზე, ხო? ეს იყო ძალიან სერიოზული და რა თქმა უნდა, აქაც ვიღაცა შეიძლება ეგონოს, რომ ეს რაღაცა სულ ვარაუდების დონეზე გამოთქვათ, მაგრამ ეს ერთმნიშვნელოვანია, რომ რუსეთის მხრიდან მიიღეს ინსტრუქცია, რომ ჭირდება ახლა ეს საწვავი იქ და კონკრეტული მიმართულებით გაუშვეს რეალურად, ხო? ჩვენ ხედავთ საოცარ ნახტომს ტოგოსთან ვაჭრობის 800%-ით გაიზარდა ქართული ჭალებში ბუნებრივია ნავთობის ექსპორტი ტოგოში და ნეტა იყოს რამდენი ნავთობი, რომ საქართველოში მოიპოვებოდეს, რომ საერთაშორისო ბაზრებზე ვაწვდიდეთ, მაგრამ ამ თემაშიც არის ძალიან მკაცრი რუსული კონტროლი, რუსული ინსტრუქციის საფუძველზე გაცემული იყო ბრძანება და გადაეცა, შეტანილი იქნა ეს ძალიან კარგად ესმით ქართულ ოცნებაშიც რომელი კანონები და რომელი სანქციები და რომელი პუნქტები დაარღვიეს კონკრეტულად. უკრაინის თემასაც ასევე რომ დაუბრუნდეთ, Wildberries, ესე ვთქვათ, საწყობების საკითხი მართლა თითქოს ყოველდღიურობად იქცა, მაგრამ ბაშკორტოსტანში ერთ-ერთ რეგიონში რუსეთის სალავატში მიწვდნენ ამ Wildberries საწყობს და ზოგადად ახლა უკვე შეფასებებით 6-დან 8 მილიარდ დოლარამდე არის ამ Wildberries ზარალი, რომელიც აი ისეთი რეგიონების დაფინანსებას უდრის, როგორც არის მაგალითად უზარმაზარი კრასნოიარსკის მხარე. ხო? გერმან გრეფმა განაცხადა, ხო? ვინმე ემიგრაციაში მყოფ რუს ეკონომისტს ხო არ უთქვავს, გერმან გრეფმა განაცხადა, რომ ეს Wildberries ჩამოქცევა ჩამოაქცევს რუსულ საბანკო სისტემას და ეს იქნება რუსეთის ეკონომიკისთვის იქნება კოლაფსი და კატასტროფა. მოსკოვის მერი სობიანინი საუბრობს იმაზე, რომ სამხედრო რელსებზე ქვეყნის გადაყვანა მიიყვანს რუსეთს საბოლოო კრახამდე. შესაბამისად, უკრაინელები ძალიან ზუსტად, ძალიან მიზანმიმართულად ურტყავენ იქ, სადაც ყველაზე მეტი სუსტი წერტილი აქვს, ყველაზე მტკივნეული, ძალიან კარგი სანახავი და მოსასმენი და წასაკითხი იყო, რომ პუტინის გელენჯიკის მილიარდიანი რეზიდენციის ირგვლივ არსებული ეს 300-ების და ეს 400-ების სისტემები მოაშთეს და გაანადგურეს და დააზიანეს უკრაინელებმა. დღესვე სევასტოპოლის ტერიტორიაზე იყო უძვირესი 100 მილიონი დოლარის თუ არ ვცდები რადიო ლოკაციური სადგური ზეცაუ ასეთი სახელი აქვს, ნებაუ, ბოდიში ამ რუსულისთვის ასე ქვია, რომელიც მიმართულებას აძლევს
დრონების და რაკეტების სროლის თვალსაზრისით და ასევე გამოყენებული არის რაკეტების გადასაჭერად. პრეზიდენტმა ზელენსკიმ გააკეთა ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება, რომ ამერიკის შეერთებული შტატებისგან თუ ახლა იღებს 1%-ს პატრიოტებზე ველაპარაკებით ახლა თქვენ. პატრიოტის რაკეტების თუ მიიღებს 5%-ს 5%. ზამთარს წარმატებით გადალახავს, ხოლო თუ მიიღებს 10%-ს ყველა ბალისტიკურ რაკეტას ჩამოაგდებს. აი ახლა კითხვა შესაბამისად მიიღებს კი ბატონ ალექსანდრე. არ ვიცი, მიიღებს რთული კი, აი მე საკითხია კიდე ნამდვილად. დიახ. რთული საკითხია ნამდვილად, იმიტომ რომ იქ შუა აღმოსავლეთში ვითარება სერიოზულად გაურკვეველია. როგორც ჩანს, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა განვლილი ომების მანძილზე პატრიოტების რაკეტების მარაგი სერიოზულად ახარჯა. ირანელებს ბევრად უფრო იაფი დაუჯდათ. ესე ვთქვათ, ამ იერიშების მიტანა, ვიდრე ამერიკის შეერთებულ შტატებს საკუთარი ამ ობიექტების და სამხედრო ბაზების და ინფრასტრუქტურების დაცვა. შესაბამისად, ევროპამ უნდა გააკეთოს მობილიზება, გავრცელდა დღეს ცნობები, რომ პოლონეთი განიხილავს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, აღარ შევალ დეტალებში პოლონეთ-უკრაინის ურთიერთობების ბოლო, ასე ვთქვათ, პერიპეტიების და პოლონეთი განიხილავს მრავალწახნაგოვანია, კი ბატონო. პატრიოტის ტიპის რაკეტების მიწოდებას. მე ვფიქრობ, რომ ჩარხის შემოbrunება რეალურად მართლა დაწყებულია. ვარდისფერი სათვალეებით არ უნდა უყუროთ, ბუნებრივია მამას, მაგრამ პუტინი სულ უფრო მეტად შედის სინამდვილეში ჩიხში, იმიტომ რომ მას არ შეუძლია, ის ვერ დაასრულებს ომს, ვერ გამოაცხადებს ის ხვალ, რომ მიზნები მიღწეულია, ამოცანები შესრულებულია, მადლობა ჩვენს გმირ მებრძოლებს და დაბრუნდით სახს. პირიქით, ქუჩებში დაძდევენ, რომ ძალით კონტრაქტებზე ხელი მოაწერინონ და ფრონტის ხაზზე გაიყორცნონ რუსეთის მოქალაქეები, დავალება აქვთ მიღებული რეგიონებს, რომ 400,000 კაცის მობილიზება უნდა მოახდინონ და პრეზიდენტი ზელენსკი აცხადებს, რომ დადასტურებულად შეუძლია თქვას, რომ რუსეთში მზადდება მობილიზაცია მათი ეგრეთ წოდებული დუმაში არჩევნების ჩატარების შემდეგ. სერიოზულ ჩიხში შედის პუტინისთვის ეს მართლა პირდაპირ და გადატანილი მნიშვნელობით სიკვდილსიცოცხლის საკითხია. უბრალოდ ერთი აუცილებლად უნდა ითქვას, რომ ის თითქოს რესურსი, რომელიც მას აქვს ბირთვული, გნებავ ტაქტიკური, გნებავ სტრატეგიული ბირთვული იარაღის გამოყენების, აქ აქვს ყველაზე დიდი წითელი ხაზი გავლებული არა ამერიკის შეერთებული შტატებისგან, არა ევროპისგან და ნატოსგან, არამედ მისი პატრონის პრეზიდენტის შის, ჩინეთის პრეზიდენტის შისგან, რომელსაც კატეგორიულად აქვს აკრძალული მისთვის არა თუ გამოყენება, არამედ გადაადგილებაც კი. შესაბამისად, ძალიან საინტერესოდ ვითარდება. ერთი დეტალიც მინდა რომ თქვა, რომ უკრაინელებმა დღეს გადასცეს შავ ზღვაზე არა სამხედრო დანიშნულების ობიექტებზე, დარტყმებზე მორატორიუმის შეთავაზება რუსულ მხარეს შუამავლების მეშვეობით ბრიტანული კომპანიის მეშვეობით არის იურიდიული კომპანიის მეშვეობით, მე მგონი თუ არ ვცდები, შეიძლება მე ვცდებოდე და სხვა ტიპის არხებით იქნა მიწოდებული, მაგრამ უკრაინელები დემონსტრირებას ახდენენ იმისა, რომ ყველა ნაბიჯისთვის მზად არიან, ცხადია არა საკუთარი ტერიტორიების არც ერთი გოჯის ხარჯზე ბუნებრივია. პრეზიდენტი ზელენსკის მიერ მიცემული 40 დღიანი
ვადა ან 40 დღიანი დათქმული პერიოდი ამოიწურა მიმდინარე წლის, კი არა მიმდინარე თვის 8 რიცხვში. იცით თქვენ ეს არის რაღაც იძულება მშვიდობაზე ხო რუსეთის ფედერაცია, მაგრამ ახალი ტალღა იწყება, მე ესე მგონია. და ახალი ტალღის მიხედვით, ყოველ შემთხვევაში ჩემი ანალიზით და რასაც ვკითხულობ, რასაც ვეცნობი, ეს არის, მოდი ამას დავარქმევ თქვენი ცნებართვით, უკრაინის შეტევები იმისთვის რომ რუსეთი აიძულონ, რომ მშვიდობაზე წამოვიდეს, უკვე მოსკოვის მიმართულებითაც რა არის პრეცედენტებიც ადრეც იყო. აი როგორ გონიათ არის თუ არა მით უფრო ბალისტიკური რაკეტების შექმნა აპრობაციის გამოცდის შემდეგ ეს შესაძლებელი და სხვერპლის გარეშე შეიმოსაზრებით არ ჩაივლის. აქ აღარ არის ლაპარაკი მარტო სამხედრო ან ნავთობგადამამუშავებელ ქარხნებზე ან სამხედრო ობიექტებზე ან Wildberries-ისნაირ მნიშვნელოვან ობიექტებზე რუსეთისათვის, არამედ მინიციის და პოლიტიკურ ხელმძღვანელობაზეც კი. პოლიტიკურ ოფისებზე ესე ვიტყვი. დიახ, Firepoint-ის ხელმძღვანელმა ძალიან სერიოზული პიროვნება, მან ძალიან ბატონი შტილერმანის განცხადებით და არა მხოლოდ მისი სამხედრო ხელმძღვანელობის განცხადებითაც ძალიან ცხელი შემოდგომა ელის. ბროვდი შეგვიძლია გამიხსენოთ, კი ბატონო. მადიარ ბროვდის განცხადებითაც ასევე ძალიან ცხელი შემოდგომა ელის რუსეთს და მის დედაქალაქს მოსკოვს. ძალიან და ბუნებრივია ეს დარტყმები იქნება უკვე უკრაინელების მიერ თავადვე შექმნილი ბალისტიკური რაკეტების გამოყენებით და იქ მასშტაბები მსხვერპლის იქნება თუ მგრევის რეალურად უკვე სრულიად განსხვავებული იქნება რეალურად უკრაინელები მაქსიმალურად ცდილობენ ბუნებრივია რომ და 1-2 შემთხვევის გარდა სადაც უშუალოდ რუსების ჩარევით იყო რადიოელექტრონული ბრძოლის საშუალებებით იქნა მიმართული უკრაინული დრონები მშვიდობიან მოქალაქეებზე და საცხოვრებელ სახლებზე არ ყოფილა შემთხვევები რომ უკრაინელებს დაერწყათ მშვიდობიანი მოსახლეობისთვის. მოსკოვი იგრძნობს ამ შემოდგომაზე კიდევ უფრო მეტი სიმწვავით, მათ გააცნობიერეს რეალურად რომ თურმე ომში ყოფილან, მაგრამ ამას იგრძნობენ ყოველდღიურობაზე ძალიან წვავეთ, ძალიან ძიმეთ და ნახავენ მერე როგორია მეტროში გათენება და რუსეთში უკვე დაიწყო სხვათა შორის კერძო ბუნკერების დამზადება და ბიზნესმენები იხდიან პულს რომ საკუთარ სახლთან, ვილასთან და ოფისთან კერძო ბუნკერებს უკეთავენ რომ ხრიან დიახ რომ მიიღონ ეს. ამიტომ იქნება ძალიან სერიოზული შემოდგომა. შეიძლება გადამწყვეტიც კი ნამდვილად. ურმესი მადლობა ბატონო ალექსი. ძალიან დიდი მადლობა კარგი ანალიზისთვის, ოპტიმისტური სიტყვისთვის. და მეც დარწმუნებული ვარ რომ უმძიმესი შემოდგომა ზამთარი უკრაინასაც მძიმე ელის გულახდილად გეტყვით. მაგრამ რუსეთს კიდევ უფრო მძიმე ჩემი აზრით და ჩვენთანაც თლად ორდინალურად როგორც მე ვვარაუდობ არა განვითარდება პროცესები რაც შეეხება ბოდიშ ვიხდი ამის თქვა მინდოდა და საპასუხოდ არა რაც შეეხება სტრატეგიულ ბირთვულ იარაღს და რუსეთის მიერ ამის გამოყენებას მაყურებელს ურჩევ უსმინოს ან უსმინოს და დაუჯეროს პეტრე მამრაძეს რომელსაც თუ არ ვწდები პოსტივის მისცა ინტერვიუ და თქვა რომ კატასტროფულ მდგომარეობაშია სტრატეგიული ბირთვული იარაღი რუსეთისაო ეს კარგა ხნის წინ ხდებოდაო როცა მე ის ფიზიკოსია პროფესიით და როცა ამასთან დაკავშირებით მე საქმის გულში ჩამაყენეს და ვიყავიო. კარგით ამას არა აქვს ხა პრინციპი მნიშვნელობა ჩვენთანაც არ გველის ჩვენ რაღაც ორდინალური შემოდგომა ჩემი მოსაზრებით ჩემი პრინციპი ჩემი აზრით ბიზნე ივანიშვილი გაამკაცლებს აქ რეჟიმს საკუთარ რეჟიმს და მეტ რეპრესიას მიმართავს თუმცა ყველაფერი გადალახვადია მეთქი ამასაც ვიტყვი მით უფრო იმის გათვალისწინებით რომ უკრაინა ახლა უკვე იმ ტალღაზია საიდანაც
უკან მობრუნება ან დამარცხების ტალღაზე დაბრუნება წარმოუდგენელი. ერთსაც ვიტყვი ბატონო ალექსი ამასთან დაკავშირებით კომენტარს გთხოვთ, გავრცელ და იცი თქვენ დაახლოებით 10 დღის წინ ზალუჟნის კომენტარი რომ უკრაინას ნატოში არც არასოდეს ეპატიჟებოდნენ. მე გავაკეთებ ჩემს კომენტარს და მე თქვენ დამეთანხმეთ ან უარყავთ. აღარც არის ლაპარაკი ძველი ფორმაციის ნატოზე რეალურად. ახლა თუ რამ შეიქმნება უკრაინა პლუს ნატო. უკრაინა იქნება ევროპის, პრაქტიკულად მთელი ევროპის, პორტუგალიას საშიჭირდება არ ვიცი, მაგრამ მაინც პრაქტიკულად მთელი ევროპის უსაფრთხოების ერთ-ერთი მთავარი გარანტორი. არა, თქვენი რეპლიკა პასუხი ამასთან დაკავშირებით, როცა ომი დასრულდება, ომ გამოვლილ უკრაინას ექნება გაცნობით მეტი ფუნქცია, ვიდრე ბევრ სახელმწიფოს ევროპის კონტინენტზე. თქვენი კომენტარი და სხვათა შორის ზალუჟნიმა ზუსტად ამ კონტექსტში თქვა, რომ იმ ნატოში, რომელშიც უკრაინას ამწუხაროდ წლების მანძილზე არ ეპატიჟებოდნენ და ზალუჟნი განმარტავს, როგორი რეფორმები გაატარა მან შეიარაღებულ ძალებში და როგორი იყო აქტიურად ჩართული სწორედ ამ ნატო სტანდარტებთან მიყვანის, ის ნატო რეალურად ახლა სახეს იცვლის არსებითად, მნიშვნელოვნად და შესაბამისად ზალუჟნის არ უთქვია, რომ ევროატლანტიკურ სივრცეში უკრაინის ადგილი არ იქნება. ბუნებრივია, რომ ეს ჰედლაინად გამოიტანეს და აჟიოტაჟი ცხადია, მაგრამ ზალუჟნი სწორედ ამას გულისხმობდა, რომ ნატო თვითონ განიცდის ძალიან სერიოზულ სახეცვლილებას, იმიტომ რომ ომის გვარობამ სერიოზული ცვლილება განიცადა ნატოს წევრებს შორის ურთიერთობებში, თავად ევროპელების გამოგვიძებამ შეიძლება ეს დაუკარგოთ დონალდ ტრამპს ამ კუთხით ნამდვილად, რომ გამოგვიძებამ ევროპელების ძალიან სერიოზული დატვირთვა მიცა ნატოში მათ მონაწილეობას ერთი გულისხმობ ფინანსურ მონაწილეობას და სამხედრო თვალსაზრისითაც. და რეალურად უკრაინის როლი არის უნიკალური. სულ ვრცელდება ცნობები იმის თაობაზე, აი ახლა ამერიკელი ექსპერტების შეფასება წავიკითხე, რომ ამერიკული და უკრაინული დრონების შენაერთების ერთობლივი ვარჯიში ჩატარდა, სადაც უპირატესობა ნამდვილად არ იყო ამერიკელების მხარეს. პორტუგალია ახსენეთ და არც თუ ისე დიდი ხნის წინ პორტუგალიაში გაიმართა ერთ მხარეს იყო უკრაინა, სწორედ ამ დრონების ესე ვთქვათ მოდელირება გაკეთდა დრონების შეტევის მოგერიების და მეორე მხარეს იყო ნატოს თუ არ ვცდები 16 ქვეყანა. ყველა ამ ვარჯიშიდან უკრაინა უპირობოდ გამარჯვებული გამოვიდა რეალურად და ევროპელები კარგად აცნობიერებენ რამხელა წონა და რამხელა მნიშვნელობა ექნება რუსეთის მინდა რომ ასე იყოს დამარცხებელი უკრაინის შეიარაღებული ძალების, რომელიც იქნება ყველაზე ძლიერი ომში გამოვლილი შეიარაღებული ძალები, უსერიოზულესი შეიარაღები, ტექნიკით, აღჭურვილობით და საბრძოლო გამოცდილებით. ეს არის წარმოუდგენელი ფარი რეალურად მთელი დანარჩენი ევროპული სივრცისთვის. ასე რომ ეს არის გარდაუვალი უკრაინა იქნება ერთ-ერთი ქვაკუთხედი ევროპული და ევროატლანტიკური უსაფრთხოების და ის ძალიან ღირსეულ ადგილს დაიკავებს და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს წინ წაწევს და ზოგადად უკრაინის გამარჯვება წინ წაწევს საქართველოს ამ არჩევანის რეალიზებასაც, რასაც ქვია ნატოში და ევროპულ კავშირში გაწევრიანება. რა თქმა უნდა. ალექსი პეტრიაშვილი იყო ჩემი სტუმარი, უღმესი მადლობა ბატონო ალექსი, გემშვიდობებით და გამარჯვებას და წარმატებას გისურვებთ. მადლობა.
გადაცემის პარტნიორია კოკაკოლა.